ვერ გიკავშირდები, გწერ და არ გვპასუხობ, სად უნდა მოგწერო, შეიძლება თუ არა პირადში მოგწერო და ასე შემდეგ. აი ესეთი კომენტარები მხვდება ხოლმე ძალიან ხშირად ჩემი ვიდეოების ქვეშ. ბუნებრივია, სადაც ამ კომენტარებს ვნახულობ, ვპასუხობ, მაგრამ ფიზიკურად შეუძლებელია, თუნდაც რამდენიმე ადამიანმა ამდენ კომენტარში მოძებნოს ის, რომელსაც ჭირდება პასუხის გაცემა. ამიტომ გადავწყვიტე ჩამეწერა ვიდეო. მე ლექსო ლეკიაშვილი ვარ, დაბალანსებული კვების კონსულტანტი და ყურადღებით მომისმინე ამ ვიდეოთი გასწავლი როგორ უნდა დამიკავშირდე. გახსოვდეს, რომ ჩემი ძირითადი სამუშაო პლატფორმა არის Facebook-ი. მაქვს აკაუნტი TikTok-ზეც, Instagram-ზეც, YouTube-ზეც, მაგრამ ვმუშაობ ძირითადად Facebook-ზე. გადმოდი ჩემს Facebook-ზე, მარტივად მომძებნი ლექსო ლეკიაშვილი. ინგლისური ასობით ლექსო ლეკიაშვილი, ილია ჭავჭავაძის ფოტო მიყენია. რატომ მიყენია, მაგას ცალკე ისტორია აქვს. მომძებნე Facebook-ზე აი ამ ფოტოთი და აი ამ სახელით და გვარით. ბიოში, ანუ პროფილს რომ გახსნი, ბიოში, ანუ ფოტოს ქვეშ წერია ტექსტი. კონსულტაციისთვის შეავსეთ და არის ლინკი. რო გადახვალთ, იქ დაგხვდებათ კითხვარი, ანკეტა, რომელიც უნდა შეავსოთ. იქ უნდა მიუთითოთ თქვენი ტელეფონის ნომერი, სახელი და გვარი, რა მიზნით მიკავშირდებით და უახლოეს პერიოდში მე თვითონ დაგიკავშირდებით მითითებულ ნომერზე. ძალიან გთხოვთ, უმორჩილესად გთხოვთ, დააკვირდით, რომ ტელეფონის ნომერი იყოს სწორად მითითებული თუ საზღვარგარეთ იმყოფებით, ვმუშაობ საზღვარგარეთაც, თუ საზღვარგარეთ იმყოფებით, უნდა იყოს მითითებული ქვეყნის კოდით. თქვენ რო ხართ იტალიაში, დაუშვათ ან გერმანიაში, ან რომელიმე ქვეყანაში, წინ თუ ქვეყნის კოდი არ მიაწერთ, მე ვერ მივხვდები ფიზიკურად როგორ რა უნდა შევიყვანო, რომელ ქვეყანაში იმყოფებით, იმიტომ რომ ჩვენი კომუნიკაციის ერთადერთი საშუალება იქნება თქვენს მიერ მითითებული ტელეფონის ნომერი. ამიტომ დატოვეთ სწორი ინფორმაცია და მე თვითონ დაგიკავშირდებით. ვისაც გინდათ კონსულტაცია, ამ ვიდეოს კომენტარებშიც დავდებ იგივე ლინკს, გადადით და შეავსეთ. ან უბრალოდ შეგიძლიათ მომწეროთ პირადში Facebook-ზე, ან სხვა რომელიმე, ასე ვთქვათ, პლატფორმაზე. მოდი, ვილაპარაკოთ.